Ვთქვათ, თბილისსა და რეგიონებში კორპუსებს, საბავშვო ბაღებს იკავებენ დევნილები და ამ კუთხით თქვენ ასაპირებთ რა გეგმები გაქვთ მას შემდეგ, რაც მინისტრი გახდებით? Am cutut o copie din areos. Se exista consultația sabcio, cadă scută și în comisie, în vreme ce stau lume, m-am parte și se strivi, am elevis istoria, care m-a luat în binaria nisim. Deci este bun să și adgenim dascunem, am stat o bază. Am dascunem, s-a putut zuleze, muhteba și în noi, muhteba de bian, nu s-a țarit, nu s-a țarit, nu s-a țarit. Არის რესურსი, გაქვთ იმის რესურსი, რომ ეს ადამიანები უზრუნველყოთ საცხოვრებელი ფართებით? სამინისტროს აქვს ამის რესურსი? Არა, ამ ეტაპზე ჯერჯერობით რესურსი არ არის. Დაახლოებით რა პერიოდისთვის გამოჩნდება რაღაც თქვა დახმარება? ეს იქნება ეკონომიკის სამინისტროსთან ურთიერთობის თემა, თუ რა რესურსს გადასცემს ეკონომიკის სამინისტრო ფართების სახით დემილების განსათავსებლად.